ჯერ კიდევ 8 წლის ბოლომდე რომ რამდენიმე საათში უკვე სცენაზე უნდა გავიდე და პირდაპირ ეთერში უნდა ვიმღერო, მაგრამ განწყობა მაქვს ძალიან კარგი, რა თქმა უნდა ცოტა ხელა. თუმცა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი ისე იქნება რომ მეც ყოფილი ვიქნები და მაყურებელი. აბა რა. თავი რა შიგნით კონფლიქტი არ არის და ყველა ვართ მეგობრები, ოჯახი. დიახ, შეხმატკბილებულები ვართ.